საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში არასამთავრობო ორგანიზაცია ქალთა თანადგომის, ემიგრაციის ინფორმაციისა და განვითარების საერთაშორისო ცენტრის, ხიდისა და საბურთალოს, წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის მრავალშვილიან დედათა ორგანიზაციების ერთობლივი ძალისხმევით გაიმართა პრეზენტაცია დოკუმენტური ფილმისა „ქართველი ბავშვების მოგზაურობა საბერძნეთში და დასვენება ათენის მერიის საერთაშორისო ბანაკში“. ფილმი მომზადდა ათენისა და თბილისის მერიების მხარდაჭერით განხორციელებული ერთობლივი პროექტის ფარგლებში. პრეზენტაციას ესწრებოდნენ საქართველოს პარლამენტის, თბილისის მერიის, აფხაზეთის მთავრობის და არასამთავრობო ორგანიზაციათა წარმომადგენლები. მსგავსი ღონისძიებები საკმაოდ საინტერესოა ახალგაზრდებისთვის, რადგანაც ისინი ეცნობიან სხვა ქვეყნის კულტურას, მონაწილეობენ საერთაშორისო კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებში და ასევე წარმოადგენენ საქართველოს აი ესეთ მრავალეროვან ბანაკებში. ამიტომ თბილისის მერია მოხარულია, რომ ესეთი ღონისძიების მხარდამჭერია და ჩვენ მომავალშიც გავაგრძელებთ ახალგაზრდების მხარდაჭერას. პროექტში მონაწილეობდნენ მრავალშვილიანი ოჯახიდან ბავშვები, ასევე 22-წელები დევნილები და 13 ივნის დაზარალებულები შემოგვერთნენ ბოლოს. მომავალში, როგორც დღეს მერიის ხელმძღვანელებმა განაცხადეს ჩვენთან ღონისძიებაზე, ეს პროექტი აუცილებლად გაგრძელდება და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ საბერძნეთიდანაც მივიღოთ მოზარდები და ბავშვები. აი სწორედ ალბათ ამ მიმართულებით უნდა გავაგრძელოთ მუშაობა, იმიტომ რომ გაგრძელდეს ხალხთა შორის ურთიერთობა, მოზარდებს შორის ურთიერთობა და მივიღოთ ის მეტად პოზიტიური შედეგი, რაც ადამიანების ურთიერთობას ახასიათებს ზოგადად. ბავშვებმა მონაწილეობა მიიღეს საერთაშორისო ბანაკის აქტივობებში, სპორტულ და კულტურულ ღონისძიებებში. დაათვალიერეს ქალაქ ათენისა და სალონიკის ღირსშესანიშნაობები. ბანაკის ღონისძიებებში აქტიური მონაწილეობისათვის ქართველი ბავშვები საპატიო სიგელებით დაჯილდოვდნენ. ძალიან სასიყვარულო დღეები იყო ჩვენი ცხოვრების მანძილზე და მნიშვნელოვანი. ბანაკში, ძირითადად ბანაკში ვიყავით, მაგრამ ჩვენ გავეცანით ბერძნულ ტრადიციას, საბერძნეთის ღირსშესანიშნაობებს. ძალიან მოხარულა, ძალიან ბედნიერი დღეები გვაჩუქეს. ბევრი ღირსშესანიშნაობები ნახეთ, გავერთეთ, რა თქმა უნდა, უცხოელებიც გავიცანით, ერთმანეთიც გავიცანით. ძალიან მოხარული ვარ, რომ მე ვიმყოფებოდი საბერძნეთში და რა ვიცი, ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ.